ძმისა და ძისა და სულისა მისათა. დღეს ბევრი ადამიანი მოწინებაშია და მიზეზი რა არის? თამოყვარეობა. თუ უნდა ვითხოვოთ სიყვარულის ნიჭი და სიყვარულის ნიჭი თუ გექნება, მაშინ მოწინებაში არასდროს არ ჩავარდები. მაშინ თუ ფიზიკურად ჯანმრთელი ხარ, უსაქმურად ვერ იქნები, იმიტომ რომ სიყვარული უსაქმურად ვერ იქნება. და ნათქვამია რომ სიყვარული არ ეძიებს თავისას, სიყვარულზე ნათქვამია რომ არ შროს, არ ძუს. მაშინ ახლა ზოგი იტყვის რომ როგორ შეიძლება არ მძულდეს, როცა ვიღაცა უსამართლოდ იცევა, ვიღაცა უსამართლოდ ბევრი სიმდიდრე დააგროვა, მაგრამ თუ სიყვარულის ნიჭი გააქვს, შენმა შვილმა რაც არ უნდა უსამართლოდ მოიქცეს და უსამართლოდ დააგროვოს ქონება, ხო არ შეიძულებ, ხო არ შეშურდება, პირიქით შეგეწოდება, თუ ღმერთის სიყვარული გააქვს, იმიტომ რომ იცი რომ გარდაცვალების შემდეგ რასაც 64 ქვია, იქ არის სიყვარულის უფევა და მე რო ახლა რო გარდავიწყდები 64-ში თუ მოხვდები, თუ აქანე ვერ ძლიერს შულსა, იქ ხო არ მოხვდები, სადაც წმინდა გიორგია, წმინდა ნინოა, წმინდა ნიკოლოზია, სადაც ხო ეს უსამართლობა იქნება. ამიტომ ვითხოვოთ სიყვარულის ნიჭი, თუ გამოზრაებს შური, თუ გამოზრაებს სიძულვი. ახლა ზოგი იტყვის რომ ისინი ხო ქვეყნის მოღალატეები არიან, ახლა შენ თუ პროკურორი ხარ და მოსამართლე ხარ, მაშინ შეიძლება ვიღაცაზე თქვა რომ მოღალატეა ან მოსამართლე მჟავი გამოიტანოს და დასაჯოს სამშობლოს მოღალატე, მაგრამ შენ თუ არა ხარ პროფესიით ან პროკურორი ან მოსამართლე, ნუ იქნები განგითხვაში. შენ ყოველთვის გახსოვდეს, განგითხვა რა არის? განგითხვა არის ჩამოწერა ადამიანს, ან დაცინვა რა არის? ახლა ხშირად ტელევიზორში უყურებ რომ ესე იგი ერთმანეთს დაცინიან პოზიციას და საიდან მოდის ეს სიძულვილი დაცინვა? მოდის ამპარტავნებიდან და ამპარტავნება კიდე საიდან მოდის? რომ ადამიანი არ იცნობს საკუთარ თავს, თუ შენ ღმერთის ერთგული ხარ და ვიღაცა შენი ზაზრით მოღალატეა სამშობლოსი, შენ გახსოვდეს რომ მოღალატე იყო მეფე დიოკლეტიანე, ღმერთის კლავდა ქრისტიანებს დევნიდა, მოღალატე იყო კიბრიანი ჯადოქარი. მაგრამ რა მოხდა? იუსტინას დოსვით კიბრიანი ჯადოქარი ღმერთისდერი გახდება უდევ მოძამე. მეფე დიოკლეტიანე ფაშისტი, ტირანი. წმინდა გიორგის დოსვით გახდება პატიოსანი შრომელი მებაღი. გამოსავალი არა სიძულვეში. გამოსავალია სიყვარულში. ბროდებას ბროდებით ვერ დავამარცხეთ. და სიყვარულის ნიჭი თუ გექნება, თუ იმ ბროდებაში, თუ იმას ბროდებაში მარტო შენ შეგეწოდება და მისთვის სილოცე როგორც დოსვდა წმინდა ნინო და მოაქცია მეფე მერიანი. ერთაღანისმე. ღმერთმა მოგცეს სიყვარულის ნიჭი, ჩვენთანაც ღმერთი.